მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოვიდგენთ GTA 5-ს და ესე ვრბოლებს გიო. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. აბა წავიდა გიო. წავედით. აბა წავიდა. მოდი თეთრს ავიღე მე რა. ეს თეთრი. რაში მაგე? პანტოს. პანტოს. აბა შენ იცი კუში. ეს რა? უკან, უეჭველი უკან იქნება. ა? არა, წინ არის გზა, წინ. იდი ჩემო პანტო. რა მოხდა ეს ბიჭო? ეს რა მოხდა? აუ გიორგი მოგკალაო. დამელოდე, პროსტა დამელოდე. პროსტა დამელოდე, ჩემი შენ რას აუ, სიფათი ავიცალე ჩემი პანტოთი. მაგრად წინ არის, ეხლა არა, მითხრა მთაზე უნდა ავიდეთო. სად მთაზე? ეხლა ირაკლი სამოყვარულო შეხედე. მეც ამოვალ, ძმაო, შეხედე. არა, აი ეგრე. იკა. იდი ჩემო პანტო, გისმენ გიო? რა თავი ეს ხელი წადის ძმა. ბაზარი არ არის. დაიგებათა რა. მე წავაგებ თუ შენ წააგებ? უცებ წამებში. ვეღარ გამეცეციო. კაი, ნუ სრიალებ ერთი, ნუ სრიალებ ერთი ამის საბლატაო სად არის თო? სტანდზე გაგიჩაჯეჩე ძმაო დოსიო. თავიდანვე არ შეიძლებოდა ძმაო რა, რა პონტი არის? აი, ოი, ოი! დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სამარ შეხვიდე ბიჭო დამელოდე. არა, მერე დამელოდეო, მერე იტყვია რომ დაელოდაო. გაასწრებინაო, ასე რომ მე ჩემ პანტოთი გაგისწრებ. არ მინდა შენი დალოდება. დარჩენი არაფერი არ. არა, ეგრე. აიდე. ჰა? მე არ მინდა წა, ძმაო, წადი, მიდი არ. არ მინდა. მერე შენ ყბი და რა მოვაკაცი. ჰა? ბიჭო, ეს მანქანა არ მემორჩილება და რა ვქნა ეხლა გიო? ამე როგორ მემორჩილება? ძმაო. ჰა? შენ უცებ რო გეტყვი ფინიში, აი ფინიშთან რო შევალ, ფინიში რო შევალ და რო გეტყვი. გიო. მერე შენ მეტყვი, ჰა, მინდა ეგრე მეტყვი ზუსტად შენ და მერე მე გეტყვი. ჩაო, კაკაო. გაიგე? ზუსტად ეგრე გეტყვი. გაიგე გიორგი? ფინიში ვარ ძმაო. რა დროს ფინიშია თუ ჩემი ძმა ხარ რა? გაიგე? აუ რა მთებზე დავდივარ ჩემ. ნახე, ნახე, პანტოთი რას უბერავ მთებზე ირაკლი. მე თავიფარე ბიჭო. უფ. კინაღამ გადავარდი. აუ ბიჭო, შენ როგორ უნდა გაგოს? წინაღამ არ იფლება, წინაღამ. კინაღამ თუ წინაღამ არა, კინაღამ. წინაღამ. წინაღამ რა არის? ეს არის ეს სიტყვა რა არის წინაღამ? კინაღამ. კაი. შენი იცი ეს პანტო გამოიგონა რა, იმისთვის ჩამახედა ეთქი რა. იმისთვის ჩამახედა რა. მაგარი სერიოზული მანქანა არის. რაც პანტო არის, პატარა ის პატარა ტვინი ექნებოდა ამის გამომგონებელს. აბა ძმაო, აი ბუგატი ბუგატს რო იგონებენ და იმას აი იმა დიდი ტვინი აქვს რა. აბა რა. ტვინი იმენა თავში აღარ ეტევოდა გარეთ გაასხამს. აჰა. ტვინი. არა ესა უყურე ა. მოდი შიშო ბელა წავა. შევიდა ფინიში რა. სამოა შეხვიდე ბიჭო. შევალ ცოტა. შენი პანტომობა და შენი აი პანტომობა არა ქვია. რაც არის რა ვიცი. მაგას ქვია პანტო, პანტომობა არა. დაიწყო ეხლა თვითონ ევასება და დაიწყო და გაკრიტიკება. ჩემი პანტო სად არის ერთი რა? ჩემი პანტო სად არის? შენი საბლატაო სად იქნებოდა რა? თუ სულ ჩამადანებით არ მეუბნე. ჩამადნები სად თავის პანტო და ჩამადნები. აი და მოდი ზაფას გარდა დავბორდებოდი. შენ ყოველ წამს სულ გასახლებაში ხარ. აჰა. არა გიო. როცა ავიბარგები ხოლმე. აუ, ჩემო პანტო რატო ღალატობ რო ჩემი ბიჭო აქ რეიდი გაიჩითა. კაი ერთი გიორგი. არა. უფ, არა კი არა ბუფ ბიჭო თუ გვინდა აი. მე აბა დამელოდე პროსტა გიო. შენი ლო გადავარდი გიო. ფინიშიც აქვეა ძმაო. მე ვედი რა. აი მე შედი, მიდი, ხო, აჰა, შედი. შედი. იმდეს ვლატაობ რომ აჰა შედი. ეს რა არის? საშიში რეები არის გამოკიდული. ნახე? ნუ ნახე ესე იგი ახლავს. ადი, ადი, ვაიმე, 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 ამან თმები გამითეთრა ბიჭო, ამან თმები. ვინ გაგითეთრა თმები? პანტომ. რატო? ვერ ადის ბიჭო, ვერ მაგარი ელეგანტური მანქანაა. წავიდა მიადგა, ჰა, ედე. ედი ჩემო პანტო. ედი ჩემო ვეფხო. პანტო ფანტომას. ფანტომას. ედი ჩემო ფანტომასო. ედი ჩემო თეთრო ზვიგენო. თეთრო ზვიგენი და თეთრი ჭიანჭველა. თეთრი ჭიანჭველა მე არ მინახია. თეთრი ზვიგენი კი, მე ჭიანჭველა. მე და ზვიგენს არ აქვს ბიჭო. მარა არ ბიჭო. ზვიგენობას ცოტა ხოლმე. ჩემო თეთრო ზვიგენო. ჩემო თეთრო სელაპო მიდი. ე რა თქმა უნდა ბიჭო პანტო. ედი. ედი, აუ, ჩემი ტაშვი მსახურება მოვედი. რას დაბლატუნობ შენ აქ? გადი ბიჭო არ შემოხვიდე. არ შემოხვიდე. ადი იქ. ეი! ამიტომ არა დაგერხა ეხლა შენ ხო არ იცი რა. ამიტომ წინი. მოდი რა. მოდი რა. გიორგი. დაო პატარა. და უნდა ვალსაო ბიჭო. აი მაგეთ კი არ გამოხვიდი თორჩა. ჩაო კაკაო ვერა. რა გონია? ვერ ჩაგაგდე რა, ვერ ჩაგაგდე ვერ ჩამაგდე ბიჭო, პანტოთი ვარ, ეი. რა მჭირს ბიჭო? პანტოთი, ძმაო. ჩემი არც პანტო მაინტერესებს. შავი პანტოთი. ვაიმე ლოლ ირაკლი რა გჭირს ტომ სიმო გამოფხიზლდი გაგვასწრო. შეხე ირაკლი როგორი მოქრივა. ფორა მოგეცი რა ბიჭო. ნახე როგორი დავქრივა რამ ადგილებში. გაგიждები ბიჭო, ესე იგი როგორ მაქვს დამოღამებული პანტო რა. არა. კონტროლს ვფლობ. ვაიმე ვაიმე. ახლა იტყვიან ირაკლი რა მაგარი ლამერი ხარ ირაკლი. იმედად ვერ გასულ ხარ ბიჭო? ჰა? მაგრამ გიორგის ვაძლევ ფორას რომ მერე ტირილი არ დაიწყოს რა. ეგრე იცის ხოლმე რა იგე? ხო. მერე გავთიშო ხოლმე ვიდეოს ხოლმე მერე ტირის ხოლმე რომ რატო გამასწარი? აქ სად გამოდიხარ გადი იქ. გადი. გადი. გადაშენდი წადი იქ. აუ რა ცოდი ხარ თო? კაი რა. მამინო მოსულა და ჩახუტე. წარმოგიდგენია პანტოთი შენ და შენი შემო გიორგი ხლა. შემოდი. არა შენ შემოდი. მიდი. მიდი არ გადაგაგდებ, ჰა წაივი, დავზადნი მოდი. არა. სად მიდიხარ ბიჭო? არა შენ ჩაო კაკაო, ირაკლი. ბიჭო რა ცუდი ხარ, ტო, კაი რა გიო. შეხე ირა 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 ვაიმე რას მოქრივა შეხე. ჰა? აი ეს მოვა ვიდეოში გამოჩნდებოდა და ამას უყურეთ რა გააკეთა გიორგიმ. ციმციმებდი ძმაო და რა ვქნა. კაი ბიჭო, ესე ბატონი პანტო გაატარე შენი. არ დამეჯახო უნამუსებად. აუ რა ცუდი ხარ გიო, კაი რა მაღებინე ახლა წერტილი. არა მე აღარ მიდივარ. აი ეხლა დაგერღა, ეხლა დაგერღა, აბლატუნე ეგრე. კომენტარს არ ვაკეთებ ამაზე. გადავარდი? ბიჭო, ჩემ პანტოს რა ეს დნფ არ დამტოვოს ამან. თორე მერე ხო იცი? ხო, პანტოს მაგრად ვფლობ, ძმაო. გაიგე რა? მიდი, მიდი ჩემო გიჟო. მიდი. რა სერიოზულად. ჩემო თეთრო დელფინო. ჩემო ნიანგო. გადავარდი, ვაიმე შენი პანტომობა და შენი პანტომობა არა ქვია. რაც აქვია რავი, პანტომი არა. პანტომი პანტო. გაიგე რა? ჰა? ბატონი პანტო. ბიჭო, აი იქ რული რა, აუ წინა ვიდუშია ჩემი რა. ნახე რა, დრიფტით დავდივარ. აი ნახე? აიცა. წინა ხამ გადავიჩეხე ღვინიასავით. სად მოდიხარ ეხლა აბა? დამძაბე და იმიტომ მოკლედ. აი კაი რა ბიჭო მეც გადავარდი ჩემი რა. სერიოზულად დავიძაბე იქ. აუ შენ რო წინ კაცს შეეფეთები. რა თქმა უნდა ბიჭო. გინდა შავ კატას გადაურბენე და კიდე ჩემ კატეთი გადამირბენე შენც. კაი ეხლა ბიჭო აღარ ჩამაგდო რა. წადი, იქით მხარეზე წადი. აქეთ გამა შევიდე. აი ეგრე ბიჭო გაიგე? როცა თეთრი ზვიგენი მოდის მან გაიცი. წინ გადაგირბინე ხა უყურე მოჭვილი ჩავარდები რა. ახლა დავდრიფტე უცებ. გაიგე? მოჭვილი გადავარდები ნახე თუ არა? აბა კი. ნახა. როგორც შენ იტყვი. ჩემ პანტოს გზა გავუმრუდე ძმაო. ეგ არ შეგრჩება იცოდე. ეგ ისტორიას არ ახსოვს ირაკლი. ნახე რას დავქრივე პანტოთი ბიჭო. ეგრე. ხო გადავარდი შემთხვევით. <laughs> დავინახე? აი რა. არა. აი რა ბიჭო რა. ჩაგიდებებს არა ვართ ახლა. ხე რას დავქრივე. კაი ეხლა ბიჭო, გაიარე ეხლა იქ. გადი არ გაგდები რა გინდა? ძრემ, მიდი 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 წადი არ გაგდები. ჰა. რა მოდი რა. აუ ეხლა რომ აწובה ახლა. არ გადამაგდო, არ გადამაგდო. მოგკალავ ბიჭო. აუ რა ცუდი ხარ ჩემი. პანტოს გზა დაუთმე. ძალას აგრძნობ რო იმენა. ხო გრძნობ ძალას ბიჭო. ჩემი პანტო სულ სხვა. რა ფორმის ტრასა არის ეხლა თუ რა არის? რა ფორმის ტრასა, რა ფორმის კონტეინერებია ეგ. ნახე დავდრიფტე ეხლა იქა, მაგრამ თავს. ვაი ამ ვაი გიორგი მოგკალავ ბიჭო, მოგკალავ ჩემი რა. კაი ეხლა საიდან დავიწყე ისევ ბიჭო. გავიარო ქორივე. არ გადავარდი. ნახე რა რა რა. შეხედე ძმაო. აუ, კაი რა რა. ნუ მაბნე ბიჭო. მოვედი ძლივს. ჩხერი კედელში. აუ ეხლა იქ თქმა გავიდე. რა თქმა უნდა. სად მიდიხარ ე? ფუ იოფტი პატი. სად ჩავარდი? სად არის? მოვიდა პანტო. კაი ეხლა არ გადამაგ, გადი იქით. აუ შენი ბიჭო, იქით კი რო რატო იწევ? არა და აქეთ გეუხვევ. პანტომ გადაგირბინა წინ და იმიტომ რომ. იკა. მოდი აქ. მოდი აქ ბიჭო. აა მეთქი აზაბნით არ გამოგიკიდე. აუ ეხლა რომ მოგიგო რა იმენა გიო მაგრად აქცია რა რო იცოდი რა. ცეჩი რა ჩვენ შორის დარჩეს, მაგრამ მაგრად აქცია. ჩვენ როგორ დარჩეს ბიჭო? იძახი რა. ჩვენ შორის დარჩეს. ხალხი რო გაიგოს ამას. ჩვენ მათ მაინც მითხარი ყურში. აა ტორმოზი მივცეთ. პიმ პამ პუმ უცებ აქეთკე, აქეთკე, აქ არა. არა. გამშორდი ბიჭო. რას ეკეთებ? გადი იგი. ბიჭო გადამაგ. გამშორდი წადი აქედან. რა არის ბიჭო? რითი ვერ დაგეწიე ძმა, ბას გაფიცებდო. მაგრამ სერიოზულად კი არა მე ჩემი პანტო. გადი ბიჭო გზაზე არ გადამიყარო. გაიდი ძმ წავიდე ზღვა. ეგრე რა შეგაიგა. აუ ისევ ეხლა იქ. ნეტავ ვერ ახვიდე, ნეტავ ვერ ახვიდე რა, დაგეწივ ერთი. ფ შენი. ნეტავ ვერ ახვიდე ერთი დაგეწიო რა. კაი. ახვედი? რა თქმა უნდა ავედი რა. არ გადავარდი. გადავარდება ეხლა. სად არის ე ფინიში? მე ვიცი სადაც არის. არის რა. მითხარი რა. აბა კი. მეხოწება. გადი იქით. გამატარე იქით. მომინდომა. ფინიშში შესვლა. ჰალე. ჰოპ! შენი. ოპა! წავიდა. ბიჭო. წავიდა. ფინიში არ არის, ე? აბა. არ არის ფინიში. მარა არის. წავიდა. მიდი. იკუშ ფინიში არ არის. თავი დამანებე რა გიორგი რა. თავი დამანებე ეხლა. გამწარებული ვარ ბიჭო არ ამოდის მანდა. რა იღებაო წერტილი ე? აი რა. ჰა? ახლა წერტილი არ აიღე? ეგ რო ამეღო ხომ არ ხო შემოვიდა. გადი იქ. მიდი. მიდი ჩემო გეჟა, დანადირო, გადავარდი. მიდი. აუ რა. აი მე ხარ დაობირაკლი? ა? შენ გაატყრე რამე გიო? ხო, მაშხლა გავატყრე. მიდი. მე ეს უნდა შევძლო. მე ეს უნდა ავიღო და ზუსტად ამ წუთას შევძლებ მე ეხლა და ამას ავიღებ. არა შენს. ავალი გუშ. აუ შენ ბიჭო როგორ უნდა გამისწროთ? რა საყვარელი ხმა მინდა მოსმის. შენ ამას არ გაპატიებ. არა არ გადა შევედი იქუშ. ჩავკაკაო რა ძმაო რა. გიო. კაი რა ძმაო რა. ეხლა. რა ძნელი პონტია. წავიდა. წავიდა. გადი! გადი! ვაიმე ხელი რო შემიშავლე მოგკალაო. აი. აუ, კაი ბიჭო, რატო ხარ ეგეთი? ჰა? გადაიჩე ხელი რო? აუ, კაი რა, იცი რომ მოგიგებ და. დაგიშიგნავე. გადი ეხლა იქით. პირველ პონტში რა. ძმობის პონტში დაგიშიგნავე რა ძმა, რა პრობლემაა რა? მიდი. მიდი, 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 გთხოვ ეხლა მაინც, ეხლა მაინც. ვა! აუ, კაკაო, აი რა ძმაო რა. გაიგე? იკუშ. იკა. ჰა. ჩავაკაკაო ძმაო ალემაო. დარწმუნებული ხარ? კი. მიდი. მე ჩემო შოშია ვარ მა. აბა თუ იპოვე ფინიშს მაგარი იქნება. სად არის? მიდი იპოვე, შენ შეგიძლია, ვიცი. შემოვედი! რა ბედი აქ რა? შეხედე სად დავრჩი დნფ ბიჭო? შემოსული ვიყავი. დნფ ხარ? შემოსული ვიყავი. კაი, რატო არ ჩათვალა ტო? აბა გიო. ველოსიპედები თავა? ველიკებითა ვარ ძმა. ისევ წითელს ვიღებ. ადი ძმაო, ველიკებითა. მოდი რა, აიღო ესე ეს წავიდა. წავიდა, აბა, ჩვენი ველოსიპედებით რას ვიზავთ ერთი? ნახოთ. ხო მართლა, მაშინ რო გადავიღე ველოსიპედები, ხო იცი გეთორში, მაგრად მოეწონათ. ხო. დიდი მადლობა ყველას ბიჭებო. ხო და ესაც შემდეგი ველიკები. ესაც შემდეგი ველიკები. წავიდა. წავიდი. მე ძმაო ეს ჯერ წყნარად წამოვა. იკა. რა თვალე წააგე ძმაო? ჰა? რა თვალე წააგე? აბა სად მომდევ აქ? აი. რა გინდა? ნახე იპოვა გზა. სად ხარ ბიჭო? აუ ნახე ეს აი დავიკარგე რა. კაი გეი. სად არის ბიჭო ის წერტილი სად არის ძმა პასუხი? რა დავიკარგე ძმა. სად დაიკარგე? შენობაში. მე რა იღე წერტილი? ეხა დავრობა ეხლა ეს. ცო მანამდე გადივა. წერტილი სად? დაბლა ბიჭო. ღადაო. სად არის? სად არის მეორე? აი რა. რა? მეორე წამი. სად მოვკვდი ბიჭო, მაიმეა. მაიმე ვერ ანახოს, ვერ ანახოს ერთი რა, ერთი ვერ ანახოს გავუსწრო. ბიჭო, მოიცა, მოიცა, მოიცა. სად არის შემდეგი წერტილი ბიჭო? ა? მოიცა, მოიცა. აი, გიგო, აი სად არის ეს? ერთა. აქეთ კი ვერა, ხო? აქეთ კი ვერ წავალთ. რამდენი აიღე შენ? აი რა. ჰა? რამდენი აიღე? ორი. ნახე ირო. დალში საიდ კი ახლა მაღლა? ძმაო. მაღლა, მაღლა გიო. რა თქმა უნდა, მაღლა მაღალი. აბა წავიდა. ბიჭო ხე. აბა წავიდა სასტავი. არ დავყარ. მიდი, ჰა, აუჩქარე კაცო. წავიდა. აქეთ. კარგი. როგორ რა? საით კი არის ახლა არის? აი ძმობო. ზევით კი. რა არ გიო? პირველი ვარ. შენ პირველი რა პონტში ხარ, ბიჭო, ხარ არ გამაგიჟო. ჩავარდი. ა მაღლა არის ახლა. შენ პირველი რა პონტში გახვიდიდო? ახ სად ადი? თუ შენ სად მოვედი? შენ აქ როგორ უნდა გამოვიდე? ეხედე. ბიჭო სად დავართვე? ხედა. წავიდა, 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 წავიდა. მოდი, მოდი, კარგია. აქ სად ავედით ბიჭო? ახ. უყურე სად მომდევს? ძალიან აგე სად არის ახლა? რა გორე. აუ, რატო გადავარდიტო? შემდეგი წერტილი. ფუშინ, ვაიმე, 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 ჩემი. წავიდა. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ეც. რატომ მოკვდი? ბიჭო, რა მაგარი გზა არის, მე? მოგეწონა ძმაო? მაგარად მომეწონა, იმიტომ რომ პირველი ვარ, ვერანაირად მომეწონა. არ მოკვდი ახლა, არ მოკვდი, არ მოკვდი, არ მოკვდი, ეგრე. წავიდა. ოპა. უფ, კიდე კაი არ გადავარდი, კიდევ კაი. ეც. სად არის წერტილი? დაბლა არის რა. მოიცა, მოიცა. კიდევ აღმომავალ, კი? უ, არ მოკვდი. ეგრე ძმაო. კი, დავკარგავდი რა, რომ მოხვდი. დაიგე? რა, არ შეხვიდე. ჰა. დაგელოდო? ჰა? შეუ ბიჭო, სად მოკვდიტო? ახი აქ რა არის დაკითხული ე? ახლოს არის ფინიში გიო? აი აქ სადაც მე ვარ აქ არის. მაგარი გზა იყო ბავშვი. კაი იყო? კი. მაღლა უნდა მოვიდე ისევ? უნდა რა. აიგე? შედი თუ გინდა ძმაო რა. არე არა თქვა ეს და ისე. აიგე? არა თითქოს მე გაგისწარიტო. არ გამისწარი რა. აუ. რა ფორმაზე შევედი ფინიში, ჩემ გენახა. აბა გიო, წავიდა ლომო. წავიდა ლომო. რა მანქანას იღებ? მე ოსირისს ავიღებ ძმაო, მოდი. ამით კაი დიდი ხანი არ მითამაშია. მოდი ეს ვიყიდოთ და წავიდა. წავიდა ერთი რა გზა არის ვნახოთ. ო, კაი რამ იცის ხო? ვაუ, ვაუ, ბიჭო, შანსი. მანქანებით მაგრა გაგვიძნელდება აქ ესე. ნახოთ. შეხედე რა. მეც მაგუთას დავეჯახი. ძალიან ჩქარა ტრიალებს ბიჭო ის და მაგიტო. ოპა, გადმოვედი. ნახე რა. წავიდა, წავიდა, წავიდა. რა გავძვერი? კაი რა, ესაც რომ ამეღო კაი იქნებოდა ჩემი. ორჯერ დავარტყა. ფრთაში რა მაგრა გავძვერი ტო. აი, რამდენჯერ ღამა დავეჯახო და იოქეს. აუ რა დამარტყა ფრთა ამჯერ. კაი, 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 ხე ბიჭო. ისევ მანდ. ისევ მანდ. ერთ ადგილზე სამჯერ გადავარდი. შენი. ნახე რა. დაფრთხდი? სად ბიჭო? ძალიან ცოტა გაეკრა და იმას ავიღებდი. წერტილს. მგონია. ოი! ღადაო ბიჭო კიდე? სად არის სამართალი ბიძია? დაგეწირა. აიღე კაც. მშვენიერია. წავიდა. დაღოლი გული. რა ყველას ეხლა მოგვდა ტრიალი, მაგრად მაინტერესებს. გაგისროლა გიო? რა დამაძვე? აუ რა მაგრა გავძვერი? არა. ბიჭო. წავიდა. წავიდა. აი. და აი ეს უფ, უნდა მომეტრიალებინა მანქანა, ფუ შენი. უნდა მომეტრიალებინა მანქანა. გადაგდო? აი ეხლა გადამაგდო. შენ რო იტყვი, ხო იცი რო გადამაგდებს. აჰა. რამდენი კრუკიანია აი? ორი. აი ეგრე. ვერ გადაგაგდე? მე? კაი რა. ჩემი გადაგდება გინდოდა? ხო. არა. აბა. აიღე წერტილი, წერტილი აიღე, ბიჭო, წერტილი აიღე, წერტილი. დამეწევა ეხლა ეს დამეწევა. რა თქმა უნდა დაგეწევა. დაჟე გამისწრო მეგონი. ესე? გიორგი, ნუ მისვრის შეუთხრებს. დაღოლი გული. შენი რა, ო ბიჭო, შენ შესკენ ვიყურებოდი და ნუ ისვრი რა, კაი რა. ბიჭო, სად გადაწყვეტ? არ გადავარდი, არ გადავარდი. ვაიმე ჩემი, შენ რა უნდა გიყო, როგორ უნდა გაგამწარო ბიჭო? ვერ არ მოკვდა კლიენტი, ბიჭო, არ მოკვდა ტო. აუ, გავცდი ვაფშე, ჩემ. ძალიან მოგვივიდა ე. აი გე. ჰა? ძალიან მოგვივიდა. ეხლა ავიღებ, ეხლა ავიღებ, ეხლა ავიღებ, ეხლა ავიღებ. კი. შენ რას გიზავ? შენ რას გიზავ? აუ, რა გავძვერი კიდევ. წავიდა, არა ვჩირდებით არანაირი. კიდე კაი დამარტყი თორე. ისე ხო ვერ გავიდოდი. კიდევ კაი. უფ. უფ. მე ჩემო გიჟო, ვაიმე! სად გავჩერდი? სად გავჩერდი? რა ცუდად ადგა აქ ეს ვიცი რა. ჩემო გიჟო, დანადირო და გადავარდი შენი. არა უშავ რა. ყველაფერს გამოვასწორებ ეხლავე გიო. შენ ეხლა ვიდენოფოს დაგტოვებ. შეხედე! რა? ბიჭო, სად გამაფრინა კლიენტმა ჩემ? შენ ჩემი უნდა გენახა ე? სად გამაფრინა შეხედე? ჩემი უნდა გენახა, სად ვიყავი? უნამუსო ხარ. ჰა? უნამუსო ვარ რა. შენ კი არა. აი იმას რო დამარტყა ფრთა. ეგრე. აუ ფრთებში რა კუნტი იყო? წავიდა. ვაუ, ვაუ, ჯერჯერობით მაგრად მიდივარ, ე. რა ხანია? ცოტა მომიცურდა, ეგ არაფერი არ არის და წავიდა. ნახე რა. ეგრე, ავიღე წერტილი მაინც თუ არა, აი ეგრე. რა მოიმე შენი, ყველას ახლა მოუნდება ტრიალი და ბზრიალი, ყველას. აუ, სად გადავედი? აი ეგრე. ვაიმე, გიორგი მოგკარდი. მოკვდი ბიჭო, მოკვდი, სად მოდიხარ? მოკვდი, შენ რაღა გინდა? გადამაგდო ბიჭო, დაგჭადოთ რაც ვიტყვი. გადამაგდო ჩემ. დამასწრო ბიჭო, ვაიმე ჩემ. წადი, აიღე წერტილები, არ მიდიხარ? ამინდა ხა წევოთხე. რატო არ ისვენებ? რა გინდა ეხლა? აი, რატო არ ისვენებ? სად არის? კიდე გინდა? არა. ჰა? არა. დაგვრჩიდა თუ არა პაკრიშკები აქ? წავედი სიო. თუ გინდა ბაზარი არის, C4 მაქვს. აღარ მინდა კაცო. მე აღარ მაქვს. ჰა? შეხედე სად გამაფრინა ბიჭო, მას უყურე. სად არის ბიძა სამართალ? ბიჭო, ამას რო უკალა. შეხედე რა. ვაიმე გიორგი რა. შენი როგორ ნერვებს მიშლი, ნეტა იცოდე. როგორ ნახე, ნახე რა. რა გამიწყალე ბოლო გული. სად არის მუხა მალე, მუხა ჩემი მუხა სად არის? ეპიკ ძმაო, ცაში ეგრევე, ცაში უნდა მოგხსნა ჩემი, ცაში უნდა მოგ გაგეკეცი ძმა. ე, რას აკეთებ? არ მოკვდა ბიჭო, რა ხარ რა? კაი, რა ძმაო. ვაიმე, ვაიმე, მალე, მალე. აქაც მომიგე, ნახე რა. უნამუსო ეს არა, ნახე ბიჭო, კაი რა, ეხა დნფ დავრჩები. აუ ირაკლი, კიდე ლამო. ეს შენ შეგიძლია მიდის დანახავ. მიდი რა. ეხლა გადმოვალ და უცებ. ალაჰ აკბარ! ოი ჩემო მეგობრებო, დღეს მე დაგემშვიდობებით, თუ მოგეცონება ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტარეთ. გამოხატეთ თქვენი აზრი, ასევე გააზიარეთ ვიდეო და კარგად ბრძანდებოდეთ. ჩაო, კაკაო. ჩაო, ჩაო. კარგად იყავით. კარგად იყავით ხო, კარგად. კარგად ბრძანდებოდეთ.